Joseph K. Badri Patarkatsishvili's ojakhis tsinaagmde Amerikidan dabrunebuli biznesmeni Rustavis metalurgiuli karkhnis dasabrunelblat samartlebriu davas iqebs. Gigi Ugulava, David Kezerashvili, Tina Burjaliani, sazarmos qopili mesakutre konebis tsatmevashi mokmet da qopil magalchinosnebs adanashaulebs da im skemas akveqnebs romlis mikhedvitats karkhana gardatsvlili biznesmenis ojakhs telekompaniya imedis sansvlot daubrunes. Tsatsinaagmdego samtkitsebs sadao sazarmos dghevandeli mflobeli kompaniis tsarmadgeneli metalurgiuli karkhana Patarkatsishvili's ojakhs 2011 წლის ივლისში გადაეცა, თუმცა მაშინ ფაქტი кейს არსად გაუსაჩვირებია. Justice Ministry ყოფილი მოადგილე თინა ბურჯალიანი, რომელიც საქართველოში არ იმყოფება, შესაძლოა პროკურატურაში დაკითხვაზე დაიბარონ. ბურჯალიანის დაკითხვას ბადრი პატარკაციშვილის დეიდაშვილი, ბიზნესმენი ჯოზეფ კეი და მისი ადვოკატები ითხოვენ. ჯოზეფ კეი ორწლიანი დუმილის შემდეგ მედიის წინაშე პირველად წარსდგა და ბურჯალიანის მხრიდან უფლებამოსილების გადამეტებაზე ისაუბრა. Кейის განცხადებით მისი საკუთრების რუსთავის მეტალურგიული კომბინატის პატარკაციშვილების ოჯახისათვის გადაცემის მემორანდუმს ხელს სწორედ ბურჯალიანი აწერს. ბიზნესმენი ირწმუნება, რომ მეტალურგიული ქარხანა 2005 წლიდან მისი კომპანიის შეპესე ქართული ფოლადის კერძო საკუთრება იყო და 2011 წლის 6 ივლისს ხელისუფლებამ პატარკაციშვილებს იმედის დათმობის სანაცვლოდ უკანონოდ გადასცა. ყველაზე მთავარი ჩინოვნიკი იყო ამ იმ დროინდელი ხელისუფლების მართველი, ანუ მიხეილ სააკაშვილი, რომელიც არის ფაქტობრივად ამ კრიმინალური ქმედების ალბათ ავტორი, გიგი უგულავამ და კეზერაშვილმა, რომლებმაც სამიბარეს მე, მათ მე მითხრეს, რომ ეს ჩემი ქონება უნდა გადაეცეს ინა გუდავაძეს, რადგან ეს იყო სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება. Кейის მტკიცებით რუსთავის მეტალურგიული კომბინატის გადაცემის შემდეგ პატარკაციშვილებმა მართლაც შეწყვიტეს სამწლიანი დავა საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ და საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლოდან საჩივარი გამოიტანეს. მას შემდეგ, რაც რუსთავის მეტალურგიული კომბინატი გადაეცათ და სხვა ქონება დაუბრუნდათ, იმედზე და მთაწმინდის პარკზე აღარ დავობდნენ. სახელმწიფომ აიღო თავის თავზე, რომ უზრუნველყოს ინა გუდავაძესთვის ჩემი კუთრული ქარხნის გადაცემა ტელეიმედის საფასურად. Ну, როგორც გახსოვთ, ეს განცხადება არაერთხელ იყო გაკეთებული, ტელეიმედი არ იყიდება, თურმე კი იყიდება, აგერ მისი ფასი ყოფილა რუსთავის მეტალურგიული ქარხანა. Როგორც кейის ადვოკატები ამბობენ, ბიზნესმენისათვის კერძო საკუთრების იძულებით წართმევის ფაქტზე პროკურატურაში სისხლის სამართლის საქმის წარმოება მიმდინარეობს. არ არის გამორიცხული ბურჯალიანის გარდა, რომელიც პროცესში ღიად მონაწილეობდა, დაკითხვაზე საქმის ფარული მონაწილეები, გიგი უგულავა და დავით კეზერაშვილიც გამოიძახონ. აი, არის ძალიან ბევრი კონკრეტული პირი, რომლებიც გამოძიება დარწმუნებული ვარ დაინტერესდება, იმიტომ რომ ამ პირების დაგაშაულებრივ ქმედების შესახებ უთითებენ ის პირები, ვინც დაიკითხული იქნა მოცემულ შემთხვევაში. გამოძიება მიმდინარეობს ჩემი დაცვის კუთხესაც და ჩვენც იმედი გვაქვს, რომ გამოძიება დაადგენს ამ კონკრეტულ ფაქტებს და პასუხისგებაში მიცემული იქნებიან ის პირები, ვინც ჩაედნენ სამნიშნული გადაცემა. რუსთავის მეტალურგიული ქარხნის ამჟამინდელი მფლობელის წარმომადგენელი кейის ბრალდებებს ეხმაურება. ტომას ბლეიკი ბადრი პატარკაციშვილის ოჯახს ქარხნის კანონიერ მესაკუთრეს უწოდებს და ჯოზეფ кейის საქმიანობით დაინტერესებისაკენ პროკურატურას მოუწოდებს. რუსთავის მეტალურგიული ქარხანა ბადრი პატარკაციშვილმა 2005 წელს $31 მილიონად შეიძინა, საიდანაც 26 მილიონი ტექნეფტი ინვესტის გაყიდვებიდან, ხოლო 10 მილიონი სიბნეფტის რეალიზაციიდან იყო მიღებული. ეს ყველაფერი დოკუმენტის სახით სასამართლოში იყო წარდგენილი ჯოზეფ კეის წინააღმდეგ. ჯოზეფ კეიმ 2008 წელს ბადრი პატარკაციშვილის გარდაცვალების შემდეგ უკანონოდ მიითვისა რუსთავის მეტალურგიული ქარხანა. დასავლეთის სასამართლოებმა ჯოზეფ კეი ცრუ და არასანდო მოწმეცნო რამდენიმე საქმესთან დაკავშირებით. პატარკაციშვილის ოჯახმა რუსთავის ქარხანა 2011 წელს დაიბრუნა. მე, როგორც რუსთავის მეტალურგიული ქარხნის კანონიერი მესაკუთრის წარმომადგენელი, მოუწოდებ საქართველოს მთავრობას დაიწყოს გამოძიება ჯოზეფ კეის 2008-2011 წლებში განხორციელებულ საქმიანობასთან დაკავშირებით. ბადრი პატარკაციშვილის დეიდაშვილს, ჯოზეფ კეისა და პატარკაციშვილების ოჯახს შორის დავა ბიზნესმენის გარდაცვალების შემდეგ დაიწყო. ამჯერად დავა რუსთავის კომბინატის დაბრუნების მოთხოვნით ჯოზეფ კეიმ წამოიწყო.